Რას შეგვისრულებთ? რაც ქვეყანაზე ვარცხლავებია. ანათებს ქვეყნა. მაგრამ ჩემს გულში უსა ვარცხლავებია ანათებს ყველა მაგრამ ჩემს გულში უსასრულო ვნელა და ვნელა ქვეყნიდან თიარ ჩინოალება შენი თვალები გამოანათე ჩემო ნათობო გემუდარე თვალები გამოანათე ჩემო ნათობო გემუდარები დიდი მადლობა გიორგი კარგი კარგი ბიჭი გიორგი უბრალოდ რანაირი შეგზნება მაქ იცი რომ ეს სიმღერა უნდა შეასრულოთ 400000 ჯერ და 234000 საკეთებს ეხლა და იმიტომ რომ ემოცია არ გაქვს საერთოდ მორწია რაღაც ხო რაღაც ძალიან ისე შეკავებულად მორიდებულად ღერიხარ. ამიტომ დიდი მადლობა მაინც. ხიარულად უნდა ხარ და გაიხარე. მანამდე ადმარტირა მიერთ ჩვენგან.